მომართავ პრემიერ-მინისტრს და მინდა უთხრა რომ ბატონ პრემიერ-მინისტრო თქვენი თქვა წამყვანი თქვენი გუნდის წამყვანი ფიგურები როგორც ჩვენ სამ თქვენ გძინავთ ერთმანეთს ებრძვიან ან თქვენები ებრძვიან თქვენებს და საბოლოო ჯამში ამას მიყავს ქვეყანა ძალიან ძიმე შედეგები მინდა გითხრათ რომ თქვენ საკმარისზე გაცილებით უფრო მეტად ეცით პატივი პატიმრებს უცხო ქვეყნის აგენტებს ქვეყნის მოღალატეებს